Bolo randomime kuira, kide 4 xasi kartveli jariskatsi gaitsna ak maksimalot realutan miakhlo pirobebshi soplio saukeso jartan da saukeso jarischena ertan ertat. Da es gamotsileba ubrod ekhla ker gamogadgeba es darcheba atsleulebi ჩვენ საბრძოლო ტრადიციაში. ამიტომ ყოველ ასეთ ვარჯიშს, ყოველ ასეთ ურთიერთქმედებას აქვს ჩვენთვის გადაწყვეტი მნიშვნელობა. ისე როგორც რამდენიმე ათასი ჩვენი ჯარისკაცი უკვე იყო გაიარა ავღანეთის სკოლა. თუ ჯარს არ აქვს საბრძოლო გამოცდილება, თან ისეთ რეგიონში როგორც ჩვენ ვართ, ვინც რა უნდა ელაპარაკოს, როგორ ძიმეც არ უნდა იყოს ჩვენთვის ავღანეთში ყოფნა და იქ გაღებული სხვები. იმ ჯარის ფასი არის კაპიკი. ჯარს უნდა ქონდეს საბრძოლო გამოცდილება, უნდა ქონდეს საბრძოლო ვითარებაში ყოფნის რაღაც სტაჟი მაინც. Da amgvarat ჩვენთვის ამ ხრივ ბოლო წლებში მიღწეულია სერიოზული პროგრესი ჩვენი შეერაღებული ძალების მომზადების. ჩვენ მივახციეთ სერიოზულ პროგრესს თავდაცვითი ინფრასტრუქტურის გამაგრების, ნახეთ საბრძოლო ტექნიკის გამოშვების, აი ხა ეს როდარბოდა დიდგორები, გარდა იმისა რომ მაგალითად საბრძოლო თვისებებია, ასევე თვითონ დიზაინი მომწონს ძალიან, ქართველი დიზაინერია ზვიარ ციკორია, რომელიც სხვა შორის არის ლამბორჯინის ერთ-ერთი დიზაინერი და ესთეტიკაც ეტყობა ქართული გარდა სხვა ყველაფრისა. გავითვალისწინეთ სწორი გამოცდილება, რომელიც ჰქონდა გასულ წლებში და ამიტომ ყოველგვარი ხმაურის, რაბახის, პიარის და იმის გარეშე, რაც გვაქვს იმ მოგზალებული სახსრების პირობებში, მინიმუმის პირობებში, მაგრამ იმ პირობებში საზოგადოება აქტიურად არის ამას ჩართული, აქტიურად უჭერს ხარს განსაკუთრებით ჩვენ სოფლებში, რეგიონებში, თბილისში, ყველგან მოკლედ, ვაგრძელებთ განვითარებას.